ხო გაგიგონიათ. ცუდად კი გამომიუვა ეს სიტყვა, მაგრამ ყველაზე დიდი ბოდიში. შენი გამოყავი და ჩემი შემოყავიო. ერთი ამას უყურეთ ამ ვიდეოს. ნახე. სხვა ქვეყანა არ გეგონოთ. საქართველოა, საქართველო, ხალხო, საქართველოა. ტილი დაისიო, თავზე გასოცდებაო. აი ზუსტად ეგ არის. ხო ხედავ რამდენს ბედავენ არა? ჩვენ ვიჯიდეთ სახლში, ხმარა მოვიღოთ, უყუროთ, მარტო კომენტარები ვწეროთ, ვაგინოთ, ვაფურთხოთ. აი, ამათმა აი ესე. ცოტა ხანში დაინახავთ, ცოტა ხანში ინახავთ. თუ ტრაკი არ რავწიე და თუ არ გამოხვედი, თავზე რო დაგვაჯდები. აი მერე გაგახსენდებით.